ვადონე და ქალბატონებო, ჩვენს ეთერში ფანტასტიკური ამბავია. ამბავი, რომელიც ყოველთვის, ყოველ დღე, ყოველ წამს არ ხდება და საბედნიეროდ ეს ყველაფერი. და რატომ? იცით რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველგან, სადაც საქართველოა და დღევანდელ დღეს დღევანდელ დღეს საოცარი, არაჩვეულებრივი და მე ესე ვიტყოდი ლეგენდარული ანსამბლი, რომელიც აგერ უკვე დიდი ხანი, მინიმუმ 3 წელიწადია ჩვენთან არ ყოფილა. ბატონები, რომლებიც ახალ სისხლს ისევე ეგუებიან და ახალ ხმას ისევე ეგუებიან, როგორც ჭეშმარიტ ქართულ სიმღერას. ბატონებო და ქალბატონებო, მისი უდიდებულესობა, ესე ვიტყვი ყოველთვის ლეგენდარულ ადამიანებზე, ტრიო სიმი ჩვენს ეთერში. როგორ ძანდებით, ბატონებო? ახლოს ცოტა მიკროფონთან, დათუნა, მომეხმარე. აი, ახლოს, ახლოს. ხომ ხართ ჯამრთელად, კარგად, ბედნიერად? ნორმალურად. ძალიან კარგი და ძალიან დიდი მადლობა, რომ ზუსტად თქვენ ახევრის უკან დაგეგმილი ჩვენი შეხვედრა დღევანდელ დღეს განხორციელდა. ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, იმიტომ რომ ფაქტიურად წვიმიან დღეს თუ არაწვიმიან დღეს ყოველთვის ჟღერს, ну, წვიმიან დღეს აუცილებლად ჟღერს მე დღეს წვიმამ დამაღონა. მე რა თქვენი ჰანგი, რომელიც აი საოცარ ჭეშმარიტ ქართულ ტალღაზე ბარხატივით ხავერდოვნად მოეფინება ხოლმე და რაც ყველაზე მთავარია, ის ზარმაზარი სამი ხმის ტანდემი, რომელიც მთელ საქართველოს ესე აოცებს. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და ძალიან გულისკივილით ვარ იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ის ძველი შემადგენლობა არა ვართ. მაგრამ ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის, რომ 1998 წლიდან თქვენი ტრიო აი ესე ფეხთაფეხ მოყვება თუ არ უსწრებს იმ სფეროს, რომელსაც ქართული ჭეშმარიტად ქალაქური სიმღერის სფერო ქვია. როგორ დაიწყო ყველაფერი, ბატონებო? ო, დაიწყო კარგად ყველაფერი. აბა, ჩვენ მე რეზო და თამა ზორჯონიკიძე შევხვდით, გპლები ვართ ჩვენ, გველი გპლები ვართ და გადავწყვიტეთ გავუკეთებია ტრიო. აჰა. ну да, ეგეთან დაიწყო ყველაფერი. ეს ყველაფერი დაიწყო გპის კაპელიდან, ჩვენი გპში მეგობრობიდან და შემდეგ ჩვენი აი რაღაც გადაწყვეტილებები, რომ სამს აგვინდო და რაღაცა გვეთქვა ჩვენი სათქმელი და აი როგორ გამოგვივიდა, იმის შემდეგ აგერ 30 წელია მოვდივართ და თუ იყო მცდელობა იმისა, რომ იცი რა, მოდი რა თავი დავანებოთ რა ამ ამბავს. იმიტომ რომ რაღაცა აი 90-იანი წლები, როგორც ვიცით, 99 წელი გარდამტეხი პერიოდი საქართველოს ისტორიაში და არ არის ახლა ამისი დრო, მე მგონი არ იქნებოდა ესეთი რაღაცა. 90-იან წლებში ღეროდით მარტო ჩვენ, მე როგორც მახსოვს, არჩუკი იყო, არტპური იყო და ისიყო ჩვენი სიმღერა. იმიტომ რომ მე მახსოვს, როცა ჩამოდიოდნენ სტუმრები პარლამენტში პრეზიდენტთან და ასე შემდეგ, ყოველ საღამოს ჩვენ მასპინძლობდით ყველას, აბსოლუტურად ყველა, ვინ ჩამოდა, იყო ჩვენ ვიყავით მასპინძელი და იგი როგორ ვიგებდი, იცი, ტელევიზორში თუ გამო როგორც კი დაიწყებოდა საინფორმაციო და იტყოდნენ, რომ აი დღეს საქართველოს სტუმრად არის, ესე იგი ვიცოდი, რომ საღამოს უნდა ყოფილიყავით იქ ჩვენც და ფაქტურად ამინს ქმნიდით თქვენ დამსწრე საზოგადოებასთან. ხო, რა, თუ ძალიან ამაღალი ნათქვამი არ იქნება, არა, არ იქნება ნამდვილად. მე ვარ ამის გარანტი, არ იქნება ნამდვილად. თან ისე დაეწყო ეს ყველაფერი, რომ რა ვიცი, ვაშინდელი ენერგიაც კარგი იყო. ენერგიაც კარგი იყო, გვერდი კარგი მეგობრებიც ყავდნენ. ერთ-ერთი ნატო გელაშვილი მინდა მაინც თქვა, რომ მე ეს სიმღერებითაც დავიწყეთ, ახალი სიმღერები, რომელიც შემოვიტანეთ ჩვენ რეპერტუარში და ну, мере, тавистават ყველა კომპოზიტორთან მქონდა ურთიერთობები და აი ესე მოვდივართ დღემდე. შემადგენლობა ყოველთვის ესე იყო, ბატონი რევაზი, ბატონი ზურა. ხო, მე ერთი პერიოდი მე ვიყავი. ავარიაში მოკლე და ვიწექი 6 თვე და მე არ მქონდა არ მოძრაობის და რაღაცების და ამიტომ ხეშეკულება ჰქონდათ გაფორმებული ფრანკ პროდიუსერთან, რომელსაც საფრანგეთში კონცერტები დაგეგმილა და თავაბესაძე. ხო, ხო, მახსოვს ეგ პერიოდი.
დათო იყო ერთი პერიოდი და ნუ მე ისე დავბრუნდი მე როცა ფორმაში ჩავდექი და სადაშორის პირველ ხმას ყოველთვის ეპატიება ყველაფერი ყველანაირ სიტუაციაში რა ვიცი მე ესე ვიცი და ესე მეორე ხმა კაცო არაუშავს კაცო ბანი ოი კი კაცო იქნება და პირველ ხმას ეპატიება იყო ხოლმე ესეთი რაღაცა იყო ეგ და კეთილი და პატიოსანი ბატონებო ჩვენ ვისაუბრეთ წარსულზე ახლა აწყოზე გადავალთაოცებად მაგრამ ამას ყოველთვის ესეთი ხიდი ჭირდება გარდამავალი და გარდამავალ ხიდს ყოველთვის ქმნის ის ჰანგი რომელიც ჭეშმარიტად ქართულია და ჭეშმარიტად ქალაქურია მინდა გთხოვოთ თუ შეიძლება რა თქმა უნდა აი ეს პირველი ნაბიჯი აი ამ ჰანგით ერთ-ერთი სიმღერით გავხსნათ კი ბატონო, გეტყვით, ახლა ეს არის მამუკა ჩარკვიანის კესანები, რომელიც მამუკა ჯერ პირველ მამუკამ შეასრულა, მერე ჩვენ შევასრულეთ, მერე მამუკამ თქვა რომ თქვენს ვერ მე ამას აღარ ვიმღერებ. და აღარც უმღერია. ხო და მოკლედ როგორ გადავეყარეთ ახლა ერთმანეთს, აი ეკიდან დამსიმღერიდან დაიწყო ეს ყველაფერი. კესანებიდან. კესანები მამუკას საღამო იყო რუსთაველის თეატრში. დიახ. და უნდა რომ ეს კესანები გვემღერა ჩვენ. ოღონდ გვინდოდა რომ გვემღერა მამუკასთან ერთად. მოკლედ რეპეტიციაზე რო ავედით, მერაბი იქ იყო და რაღაც მერაბს ვთხოვეთ მოთან რა მოდი დაჭექი მე ერთი მიმღეროთ მეტი და იქვე მეორე დღეს იყო კონცერტი და იქვე გავაკეთე და მეორე გავედით კონცერტზე და იყო ძალიან ავის მოეწონა ხალხს და ძალიან ძალიან დიდი გზა განვლეს ჩვენამდე მოსასვლელი მისი უდიდებულესობა ტრიო სიმია ჩვენს ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონებო და კეთილი იყოს თქვენი ფეხი ისევ და ისევ ჩვენთან რადიო არ დაიდარდოს ეთერში ახალი შემადგენლობით ახალი გულით და ახალი ჰანგით ყველაზე მთავარი ჩვენს ეთერში ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ უპრეცედენტო შემთხვევაა სამი პრემიერა გვაქვს დღეს მოდით პირველ პრემიერაზე ვისაუბროთ აი პირველი პრემიერა რომელიც ჩონგური სახელით ესეთ დასახელება ქვია ტრიო სიმის შესრულებით. ესე იგი სიმღერა არის, თუ სიტყვები არის აკაკი წერეთლის. აჰა. ცნობილი ყველასთვის. მუსიკა ეკუთვნის მაცაცოსების კვერაძეს. და შექმნა დაწერა სპეციალურად ჩვენთვის შეიქმნა სიმღერა ჩვენის 20 წლის იუბილესთან დაკავშირებით მეძებრით ახალ სიმღერებს და მაცაცოსთან მივედი და მაცაცომ გამოგვიცხვა ეს სიმღერა ახალი პროდუქტი რომელიც არის ახალი პროდუქტი რომელიც რადიოში არც ერთ რადიოში არ ყოფილა და ბუნებრივია ხო ამიტომ პრემიერა ნამდვილად და საჩაიწერა ეს ჩაიწერა სტუდია ბრაოში სტუდია ბრაოში გამოვიდა საიუბილეო დისკი მაშინ ჩვენი 20 წელი ერთად და ეს სიმღერა იყო ერთ-ერთი აი სიმღერათაგანი რომელიც იმ დისკზე იყო შესული სურა გახსოვს როგორც კი გავედით ეთერიდან ფრაზა იყო თქვენი ბალანსი იყო და მე ხო არაფერი არ მეთქვია აი აგერ საოცარი ბალანსი ძალიან მაგარია აბა რა თან ვინც გვისმენს ვინც გვიყურებს პირდაპირ ეთერში ეხა ცოტა ხანი ვითავხედებ და ჩემს ძმასთან გადავარ ალავერდი და რატო იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ძალიან დიდი ბედნიერება ასეთ ადამიანებთან ერთად რა თქმა უნდა ვიტყვი ყოფნა და აი მითხარი აი შინაგანი შენი ემოცია როცა პირველად გითხრეს რომ აბა ვცადოთ და შეეწინაპირება ზუსტად იცი ხო რო იქნებოდა ამის კი ბატონო მოგახსენებ კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს, ჩემო ლაშა, ჩემო ძმაო, დიდი მადლობა შენ, საერთოდ დღევანდელი დღისთვის და ჩემი სიყვარულისთვის და კაცების და ქართველების სიყვარულისთვის. აგაშენებდი. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ალბათ წარმოგიდგენია, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საპასუხისგებლოა და ამავდროულად ბედნიერი კაცი ვარ მე, რომ იმიტომ რომ მე გავიზარდე ფაქტობრივად ყველა ჩემი თაობა ტრიო თბილისის, ტრიო სიმის, ტრიო თბილისის და ტრიო ცისფერი ტრიოს ჰანგებით რა და მე ალბათ ის მარშს ვერ ვნახავდი ვერასდროს რომ მე ამ ადამიანების გვერდით მომიწევდა სიმღერა და სცენაზე დგომა მე ხაც მაგრამ ნერვიულობ და ალბათ მეტყობა იმიტომ რომ მე აქ არა ვარ პირველად თქვენთან მაგრამ აი ამ შემადგენლობაში ყოფნა და ამ ხალხთან სიმღერა არის ძალიან ძნელი მინდა თქვა და უთხრა ყველას ამავდროულად მინდა გამოვხატო ძალიან დიდი მწუხარება ბატონი რეზოგელაშვილის არ ყოფნის და რაცა უხერხულობაც მაქვს მე ამ ადამიანთან რამდენად კარგად ვიმღერებ, როცა ვიმღერებ მე ამ ადამიანების გვერდით, შევძლებ თუ არა ეს რომ იყოს ისეთი როგორც უნდა იყოს, როგორც იყო თავიდან ეს და რა ვიცი, მადლობა მინდა ამ ადამიანებს უთხრა რომ რაღაცა პატივი მიცეს და გამხადეს ღირსი და
გამომიცხადეთ ძობა და მე ამ ძობას შევესწრები შევასრულებ. ბატონებო, ეს აპლოდისმენტები თქვენ და მე ერთი შემიძლია ვთქვა, რომ აი საქმე რომელიც თქვენ სამმა დაიწყეთ, რო გრძელდება ზუსტად ეს ცხონება იმ ადამიანისა, რომელიც თქვენთან ერთად არ არის. მაინც ესეთ მინორულ ტონს მინდოდა რომ გავქცეოდი, მაგრამ არ გავექცევი. ვერ გავექცევი ნამდვილად. მე გეტყვი, ხო, არ შემიძლია ხა რეზოზე რო არ ვქალო. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ბატონებო. რეზოზე ვარაფერი არ ვქვა, არ შემიძლია და რეზო იძახო და სულ. ასე მე 3 წელი ხ რაც მე და ზურა ერთად ვართ, ხო? სულ გვაქ რაღაცა, ну აი რა გვინდა, არა, მაგრამ იმდენი ის იყო, რა ქვია, ბიჭო, არ შეიძლება ასეთი ხმების დაკარგვა, რაღაც სიმღერები ისე უნდა ჟღერდეს, რა, ბევრი გეუბნებოდა. ისეთ უკვე სიმი ბრენდია და რატო არა და მე პრინციპში რეზოს იქეთ გა ის თვითონაც გაეხარდება იქი ზუსტად აუცილებლად. იმიტომ რომ თვითონ იზახოდა რომ სიმღერა არის ჩემი ავადმყოფობა და მე სიმღერის გარშე არ შემიძლია. ასევე ჩვენი ავადმყოფობაც არის ეს სიმღერა. თავიდან არაფერს არ ვაპირებდი და არ გვინდოდა რა ეს სიმღერა გაგებაც არ გვინდოდა, მოგვე როგეულეოდა არა. ეს ბატონ რეზოს მერე. ხო, მაგრამ იმდენადა ეს სიმღერა ჩვენშია და მართლა დაავადებულები ვართ ახლა ყველა. აქედან გამომდინარე რაღაცაც ვცდით და ნახოთ რა გამოვა. აუცილებლად გამოვაკეთ, გამოსულია. მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ აი ბატონის ფრაზიდან გამომდინარე ბალანსი ჯერ ესეთი ფანტასტიკურია და ღმერთსნება იყო მართლა, ალბათ ბატონ რეზოსნებაც იყო, რომ მე და თქვენ შევხვდით ბათუმში. ველოსიპედები და დათო გომართელი თეთრი ველოსიპედით, განსაკუთრებული ველოსიპედით მიდიოდა და ეს ყველაფერი კარგი ჩემო ბატონო და საქმე წინ წავიგდოთ. მუხამბაზი რომელიც აი ესე ფანტასტიკურად აჟღერდება პრემიერის სახით ჩვენს ეთერში. 2-0 სიტყვა. ეს არის მარიკო კვალიაშვილი. ახლოს თუ შეიძლება? მარიკო კვალიაშვილი. ეს სიმღერა იყო ერთ-ერთი პირველი რომელიც ჩვენ ვიმღერით. ძველი შემადგენლობი და არის ყველა კონცერტზე, სადაც ჩვენი საღამო იყო და ამ სიმღერის გარშე არ ჩაული არასოდეს, იმიტომ რომ საოცრად აკომპანიმენტს გიკეთებდა ხოლმე ნუცა ჯანელიძე და იყო ერთ-ერთი ჩვენი საყვარელი სიმღერა. სამწუხაროდ რადიოში არ გაჟღერებულა. საბედნიეროდ ჩვენთან გაჟღერდა პირველად. ხო და აი დღეს ახლა მოისმეს მაყურებელი ახალ ინტერპრეტაციას გაორკესტრებულს, რომელიც ჩვენი იუბილეზე შესრულდა პირველად. მუხამბაზი, ბატონებო და ქალბატონებო, ტრიო სიმი ჩვენს ეთერში. სიმღერის პრემიერა, რა თქმა უნდა, რომელიც პოზიტიურად დამთავრდება ჩვენი განაცხადი. აუცილებლად უნდა ბრძანოთ, რა სამა. მთელი 1 საათის განმავლობაში, ბატონებო, თქვენი ჰანგის გარდა არც ერთი ჰანგი არ გადის და ამას უსმენს სრულიად 150,000 მინიმუმ კაცი. ეს სტატისტიკური მონაცემებით არის და მონიტორინგის სახით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ეს სიმღერაა. ამინ. ეს სიმღერა არის ბოლო სიმღერა აბატ ავთოშარვაძის, ჩვენი მეგობრის, რომელიც რეზიკო მიპოვა სხვათა შორის. რეზო იყო პირველი მისი სიმღერის შესრულებელი, როცა დაწერა ეს მაშინ მღეროდენ უგზარი და კირპიჩასთან ერთად ქონდა ტრიო გპიში. აფხაიძესთან ერთად, ხო, ნუგზარო აფხაიძე, თამაზ ორჯონიკიძე და რეზო გელაშვილი იყო ესე ტრიო გპის. ტრიო, რომელიც იყო ძალიან გემრიელი ლამაზი ტრიო და ეს რომელი წლებია? ეს არის 70-იანი წლები და პირველი სიმღერა იყო ქუთაისო. ქუთაისო ოღუთის კი არა. დავარდოდა სამაისო სიმღერა და ხალის ეს არის ავთოშარვაძის პირველი სიმღერა და ეს სიმღერის მაშინ პირველად და რეზო იზახოდა რომ ავთო აღარ მოესრო ამ ბოლო სიმღერის მოსმენას ჩვენგან და პირველი სიმღერას მე ვიმღერ და ბოლოსო ეს სიმღერა არის ავთოშარვაძის ბოლო სიმღერა. აგაშენად ღმერთმა სად ჩაიწერა? ბრავო რეკორდში. ბრავო რეკორდში. ეს 2000 ეს არის 2013 წელი.